Hi, how are you? How are you? So nice to have you here. Thank you for having me. Is this your first day? Yes, first day. Ay, çöndü bavşabın. Miye salmat İngiliz surat bavşabı. Bavşabın. Miye salmat? Çöndü İngiliz surat çüçü. Nice to meet you. Ese ki İsrat unakhet esaris ratunda iqos. Esrat esari ratsari uqo qolda. Mara amis zarmodgena tsur tsvesin ikneva zarmodgena. Araperi sheudzlebeli amda iqos chvetis. Et gasakutebis kolas rotsa ekheba sakme, itoro nakhe მე და ძიმა ვნახეთ ტელევიზორში ჯეოსელის რეკლამა და ვთქვით რომ ეს რეკლამა იყოს და ეს უნდა ვნახოთ ჩვენ საკლასო ოთახებში და უკვე დღეს ვნახეთ საკლასო ოთახებში ორი წლის წინ როცა ვიღაცეობდნენ ყველა პირველ კლასში კომპიუტერი და ყველა ბავშვი და ინგლისურის მასწავლებელი და თან როგორც გაიყო ამერიკელი ალბათ ყველა დაგვცინებდა მათ შორის უცხოელი ექსპერტები რომ წარმოიდგინეთ ხშირად კაბელოებით უგადიქებენ ჯგუას. მაგრამ ჩვენი ბავშვებისთვის ყველა არაფერი შეუძლებელი არ არის. ყველაფერი ის აი რაც არის სოფლიოს საუკეთესო, კი არა, რაც არავის არ მოგონია ჯერ სოფლიოში და ჯიოსელის ნაკლასები, რაც არავის არ მოგონია სკოლაში, უნივერსიტეტებში, მინახია შარშენ დააყენეს აბუდაბიში, ემირატებში, ჩვენზე 50 ჯერ დიდ ქვეყანაში, ოღონდ უნივერსიტეტებში. სკოლებში ეგეთ კლასები ვიღაცისთვის არის წარმოუდგენელი ფუფუნება, მაგალითად ამერიკისთვის იაპონიისთვის ჩვენთვის არის ყოველდღიური აუცილებლობა უკვე. თუ გვინდა რომ დავეცვიოთ იმას. კიდე. აბა მიხარდა. ლუ. აბა ნუსა დაჩინა. მარტო ამ პანიკი არის საბავშვო, მე იცის კომპიუტერის გამოყენება ბოლო ძამა. რატო ვიყავით რევოლუციონერ ბავშვი უფრო ჩამორჩენილი ვარდების რევოლუცია. იმიტომ რომ არ ქონდა კომპიუტერი გასაგებია.